გამარჯობა. ოდესმე გითამაშია ილუზიონისტის წინააღმდეგ. თამაში ძალიან მარტივი იქნება, რადგან მხოლოდ ერთი წესი აქვს. უნდა დააკვირდე განსხვავებულ კარტს, რომელიც ამ შემთხვევაში არის 10 ანგული და არა ჯოკერებს. უფრო მარტივი რომ გავხადოთ შენთვის, სამივე კარტს მოვათავსებ მაგიდაზე და ეცადე გამოისწროს სად არის 10 ანგული. ის ვინც ფიქრობს, რომ პირველი ან მესამე კარტი არის 10-იანი, რა თქმა უნდა ცდება, რადგან აქ გვაქვს ორი ჩვეულებრივი ჯოკერი. ხო, თუ შენ ფიქრობ, რომ თამაში გაიმარჯვე, შეგახსენებ მთავარ წესს, რომ არასოდეს ითამაშო ილუზიონისტის წინააღმდეგ. დასტების შეძენა შეგიძლიათ ჩემს ოფიციალურ საიტზე, cardshop.gz-ზე, რომელიც გახლავთ კარტების პირველი ონლაინ მაღაზია საქართველოში, სადაც ყოველ დღე ემატება ახალი, ორიგინალი დასტები და თითოეული მათგანი არის უმაღლესი ხარისხის, სუსტად წარმოებული ფოკუსებისთვის, cardistrisთვის და ასევე სათამაშოდ. კითხვების შემთხვევაში შეგიძლიათ მომმართოთ ჩემს Facebook page-ზე, რა თქმა უნდა, page-ის და საიტის ლინკი აღწერაში იქნება მითითებული. გამარჯობა მეგობრებო, მე გახლავართ ლაშა გელაშვილი. იმდენმა ადამიანმა მომწერა და მთხოვა, რომ ამ ფოკუსის საიდუმლო გამემხილა თქვენთვის და სიმართლე გითხრათ, ნამდვილად არ ვაპირებდი ამ ფოკუსის ახსნას. გადავწყვიტე ასეთი რამ. ჩემმა მაყურებელმა იცის, რომ ბოლო რამოდენიმე თვის განმავლობაში გაცილებით მეტად ვაქტიურობ და უფრო ხშირად ვწერ თქვენთვის ვიდეოებს. და შესაბამისად გამომწერების რაოდენობამაც საგრძნობლად იმატა, რისთვისაც კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გიხდით. ამიტომ გადავწყვიტე, რომ თქვენთვის მომეცა სტიმული, ისევე როგორც ეს მოხდა 30000 გამომწერზე, როდესაც დაგკვირდით, რომ ტოპ დასტებს გავათამაშებდით და გამოვავლინეთ უფრო მეტი გამარჯვებული, ასევე გკვირდებით, რომ 50000 გამომწერზე აუცილებლად გასწავლით ამ ფოკუსს. სიმართლე გითხრათ, 40000-ს ვფიქრობდი ამ ფოკუსის ახსნას, მაგრამ 40000-ზე უკვე მაქვს დაგეგმილი გარკვეული ვიდეო, რომელიც დარწმუნებული ვარ, ძალიან მაგრად მოგეწონებათ. ასე რომ თქვენგან უბრალოდ საჭიროა პატარა აქტიურობა, დალაიქეთ ეს ვიდეო და ის ადამიანები, რომლებიც საკმაოდ ხშირად ადევნებენ ჩვენს ვიდეოებს თვალს და არ აქვთ არხი გამოწერილი, აუცილებლად დააჭერთ subscribe ხილავს, რომ უფრო მალე გაიგოთ ამ ფოკუსის საიდუმლო და არ გამოგეპაროთ კიდევ უფრო მეტი და საინტერესო ვიდეო ამ არხზე. ძალიან დიდი მადლობა ყველას და გისურვებთ წარმატებებს ნახვამდის.